Урабла როგორც გითხარით, განლოკლავ რამოდენიმე წუთმა და ძალიან კარგ ქალბატონთან ერთად დაგიბრუნდით. ამჯერადაც დღეს სრული ესე იგი ეთერი დაუთმე ქალბატონებს, მამაკაცები უმცირესობაში მყავს, მაგრამ დაელოდეთ ხვალინთან ეთერს, რამე თუ ეს მიმდინარე წლის და სეზონის ბლიგრიგით ბოლო ეთერით გიბრუნდებით ხვალ, ასე რომ მამაკაცებს და ქალბატონებს არა ქალბატონს ხვალ უკვე აღვადგენაი ამ ბალანს, ასე რომ დღეს მომიტევეთ მამაკაცებად უკვე გაგანაცყნეთ. რაც შეეხება გადაცემას, კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ, რომ სპონსორი სკაიწელია და იმშვენიერ ქალბატონ რომელიც გვეწვია და ზედმეტად საინტერესო თემის შესახებ ვისაუბრებთ, გახლავთ თეა ფანჩულიძე, ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი. თეა, მოგესალმები, არაჩვეულებრივად გამოიყურები, ზედმეტად ბევრი პოზიტივით ამავსი, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა. ეს პროფესიული თვალსაზრისით არის რონა ჩემს განწყობაზე, თუ უბრალოდ დავიმსახური, არ ვიცი, მაგრამ ყოველი შემთხვევაში მადლობას გადაგიხდი, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა მეც მოწვევისთვის და საინტერესო თემის შერჩევისთვის. თემას შეიძლება ერთი შეხედვით უცნაურადაც მოიჩვენოს ადამიანებს და თითოეული ადამიანისთვის ფერი შეიძლება იყოს განსაკუთრებულად საინტერესო, განსაკუთრებულად ინტიმური, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, მაგრამ ფერებს ზოგადად თურმე იმაზე დიდი დატვირთვა აქვს, ვიდრე ეს ერთი შეხედვით შეიძლება ადამიანს მოიჩვენოს ფერებსაც, ისევე როგორც ჩვენ თავისი ფსიქოლოგია აქვს. თუ რა არის ფერების ფსიქოლოგია და რამდენად ასე ვთქვათ, მრავალფეროვანია და საინტერესო ნიუანსებით გაჟღენთილი, ქალბატონი თია იმიტომ მოგვევლინა, რომ არ დაახადოს ამ ყოველივე დავალოს. მოკლედ, ქალბატონო თია, ძალიან საინტერესო ალბათ, რას ნიშნავს ფერების ფსიქოლოგია, რას იკვლევს და რას ემსახურება ეს ტერმინი? რამდენად ავხდი ფარდას ფსიქოლოგიას? არ ვიცი, იმიტომ რომ დღეს, ანუ ბოლომდე არ არის შესწავლილი ფერების გავლენა მაინც ადამიანის ფსიქიკაზე. თუმცა ფერთა ფსიქოლოგია შეისწავლის მის გავლენას, ფერის გავლენას ადამიანის ემოციაზე და ქცევაზე. თუმცა სანამ თვითონ ფერთა ფსიქოლოგიაზე გადავალთ, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა ფერს აქვს თავისი დარტყმა სხვადასხვა კულტურაში. ხო, აი მაგალითად შავი ფერი ჩვენ კულტურაში გლოვის ფერად ფორმდება, თეთრი ფერი რაღაც ქორწინების, სინაზის, სპეტაკის, ქალწულობის ფერად ფორმდება, მაგრამ კი, მაგრამ აი აზიის სხვადასხვა ქვეყნებში ეს არის გლოვის ფერი. ამიტომ ფერის, როცა ფერებს განვიხილავთ, ძალიან მნიშვნელოვანია რა კულტურულ კონტექსტში განვიხილავთ ამა თუ იმ ფერს. ეხლა რაც შეეხება თვითონ ფსიქოლოგიაში ფერების გამოყენებას, ესეთი ლუშერია, რომ ფსიქოლოგი ფსიქოდიაგნოსტიკაში შემოიტანა ლუშერის ტესტი, რომლის საშუალებითაც შესაძლებელი ხდება ადამიანის ფსიქოტიპის დადგენა. და რაც შეეხება თერაპიის პროცესში ამა თუ იმ ფერის გამოყენებას, ხო, თითოეულ ფერს თავისი ვიბრაცია და სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. მე მოვიხილავთ რამოდენიმე ფერი, რომელიც საქართველოში ყველაზე მეტად, მოდი ქართული რეალობის ფარგლებში მიმოვიხილავთ. ყველაზე მეტად დაწინაურებული ფერები. დაწინაურებ, დომინანტი ფერები. შავი და თეთრი ფერი არის ჩვენს კულტურაში ერთ-ერთ ყველაზე ისეთი ყველაზე ხშირად გამოყენებადი ფერი, ხო? როგორც წეხანა აღნიშნა, შავი თუ გლოვის ფერი, ამავე დროს შავი ელეგანტურობის ფერიც არის, ხო, რაღაცა ადამიანის სერიოზულ ხასიათსაც შეიძლება უწოდდეს ხას, ხო? მაგრამ ამავე დროს შავი შეიძლება ესეთი მისტიური დატვირთვა ქონდეს, ბოროტებასთან ასოცირდებოდეს, ხო? ეს გამოთქმა შავმა კატამ გადამიფინა. აი და როგორი საყვარლები არიან შავი კატები. ხო. თვითონ წითელი ფერი ენერგიის მატარებელი ფერია, ეს არის სიყვარულის, ნების, გამოცოცხლების ფერი, ხო? მწვანე ფერი, ეს არის ახალი სიცოცხლის დასაწყისი, ეს ახალი ენერგიის შემომდანი ფერია და ადამიანები რომლებიც მწვანე ფერს ანიჭებენ უპირატესობას, ამბობენ, რომ ესენი არიან სტაბილური პერსონები და ასევე ლიდერობის უნარჩვევები. შემსაყრელი ფერი არის. და ლიდერობისკენ მიდრეკილი ადამიანები არიან, ხო? ყვითელი სიცოცხლის, ოპტიმიზმის, სიყვარულის, სითბოს ფერია. მაგრამ თერაპიაში თვითონ ამ ფერების გამოყენებას მე პირადად ესხედვა, მაგრამ ასაჯოლია ესეთი ფსიქოთერაპევტი, რომელიც ამბობს, რომ ნებისმიერი სიმბოლო თუ ფერი, რომელიც თერაპიის პროცესში შემოაქვს ადამიანს, მნიშვნელოვანია მისი გამოცდილება ამ ფერთან მიმართებაში და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მივაწეროთ მას რაღაცა ესეთი მნიშვნელოვანი დატვირთვა. იმიტომ რომ შესაძლოა ჩემთვის წითელი ფერი იყოს სიყვარულის ფერი, მაგრამ კლიენტისთვის, რომელთანაც მუშაობ, წითელი იყოს რაღაცა ტკივილთან დაკავშირებული ფერი. ამ შემთხვევაში პაციენტის ნებისმიერი სიტუაციის წინ. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია კლიენტის გამოცდილება ამა თუ იმ ფერთან. რა დატვირთვა აქვს მას და როგორ არის მასში გაფორმებული ეს ფერი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? და არა ის, რომ მე მივაწერო რაღაცა მნიშვნელობა ფერს და ამ დროს კლიენტი, რომელიც ამა თუ იმ ფერს იყენებს თერაპიის პროცესში, შესაძლოა მას აბსოლუტურად სხვა დატვირთვა ქონდეს მისთვის.
Am შემთხვევაში თუ ახსენოთ რა თერაპიას გულისხმობთ, ეს არის ფერების თერაპია. Ოდეთ გითხარით რა არის ფერების თერაპია? ეს არის არც თერაპიის ერთ-ერთი მიმდინარეობა და ამიტომ უნდა ვთქვა რა არის არც თერაპია. Აუცილებლად. Არც თერაპია ეს არის თერაპიის მეთოდი ფსიქოთერაპიაში, რომელიც იყენებს ხელოვნების რესურსს. Არა მარტო ხატვას, თქვა, არა მარტო ფერებს, არამედ შეიძლება იყენებდეს ლიტერატურის რესურსს, იყენებდეს მუსიკას, იყენებდეს ცეკვას. Ამიტომ არ თერაპიის ძალიან ბევრი მიმდინარეობა, როგორც ფერების თერაპია, მუსიკა თერაპია, ასევე ცეკვით თერაპია, მოძრაობითი პრაქტიკა, ხო, ასევე ბიბლიოთერაპია, რომელიც ეს ყველაფერი არ თერაპიის ნაირსახეობა, ასე ვთქვათ, ხო? Და თვითონ ფერებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განსაკუთრებით არ თერაპიის პროცესში. Შესაძლოა როგორც ეხან აღნიშნე, ხო, ფერებს ვიყენებთ როგორც დიაგნოსტირების პროცესში, ასევე ვიყენებთ კორექციის პროცესში. ანუ მაგალითად დეპრესიული ადამიანისთვის ხო ცოტა უსიცოცხლო ფერებია დამახასიათებელი და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მასთან მუშაობის დროს მისი გამოცოცხლებისთვის გამოიყენო სხვადასხვა ფერი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ფრთხილად გამოიყენო, იმიტომ რომ ზოგიერთი ფერი ენერგიას გაცხლის. ხალბატონო, თია ფერის გამოყენება. როგორ ალბათ ადამიანს გაუჩნდება, როგორ იყენებს ფერს? რანაირად ნიშნავს ფერის გამოყენება? თვითონ პროცესი რო წარმოიდგინოთ, ხო, შესაძლოა რაღაცა დახატვა შესთავაზო რაღაცის, ხო? არა, გააჩნია რა პრობლემაზე მუშაობ და ვინ არის კლიენტი, რა პრობლემით, რა შეკვეთით მოდის შენთან, ხო? რა თქმა უნდა, აქცენტს აკეთებ იმაზე, გამოიყენა თუ არა მან ფერი და რა ფერი გამოიყენა, რა სიმბოლოები გამოიყენა თავისი ფსიქოემოციური მდგომარეობის გამოსახატავად, ხო? არ თერაპია ჩემთვის ამიტომ ყველაზე უფრო საყვარელი თერაპია, იმიტომ რომ შეიძლება ვერ ვამბობდე, მაგრამ გამოვხატავდე ზუსტად ფერით, ფორმით, რაღაც სიმბოლოთი ჩემ შინაგან მდგომარეობას. Და ზოგადად, როდესაც მოდიან პაციენტები თქვენთან და თქვენს თავაზობთ, რომ არ თერაპიის ფარგლებში მოდით დავიწყოთ მკურნალობის კურსი ფერების თერაპიით, მათი დამოკიდებულება როგორია? მე დარწმუნებული საზოგადოების დიდი ნაწილი პრაქტიკაში ვერც კი წარმოიდგენს ალბათ, რომ ფერმა შეიძლება ის განკურნოს. როგორია ზოგადად პაციენტების დამოკიდებულება? ერთით რა არის ნებისმიერი შემთხვევაში, როცა კლიენტი მოდის, პირველი რაც ხდება, ეს არის კონსულტირება, ფსიქოგანათლება, ანუ აწვდი ინფორმაციას ამა თუ იმ მეთოდმა, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს მასზე. ჯერ დგება კლიენტის საჭიროებების განსაზღვრა და შემდეგ ხდება ჩარევა და შეთავაზება ამა თუ იმ თერაპიის პროცესის. ამიტომ ვერ გეტყვით ახლა რომ რაღაცა ისეთ სკეპტიკური დამოკიდებულება, თუმცა პირველი ფოთვა რაც არის ხოლმე განსაკუთრებით არ თერაპიის პროცესში, ეს არის რომ მე ხატვა არ ვიცი და მე არ შემიძლია და არასოდეს არ დამიხატავს. არა და არ თერაპია ზუსტადაც რომ არ გულისხმობს და არ საჭიროებს ხატვის ცოდნას. პირიქით ხატვის მწოდნე კლიენტებს ვეძახით, ბრჭყალებში გაფუჭებულ კლიენტებს, იმიტომ რომ ისინი უფრო მეტად ნახატის ფორმაზე და ვიზუალურ მხარეზე არიან ხოლმე აქცენტირებულები, ვიდრე მის შინაარსზე და იკარგება ის მთავარი და მნიშვნელოვანი. ამიტომ თერაპიის პროცესში ეს დისკომფორტი, რაც თქვენ ახლა ახსენეთ, ნაკლებად არის ხოლმე. ეს დამოკიდებულია იმაზე, თერაპევტი რამდენად სწორად და მისთვის გასაგებ ენაზე აწვდის ამა თუ იმ თერაპიის მნიშვნელობას და მის ხასიათს. და რა შემთხვევაში თავაზობთ ხოლმე პაციენტებს არც თერაპიას? რატო როდის გადაწყვეტ, ან რატო რომ მათ ფერების მეშვეობით უმკურნალოთ? ესე მართალი როგორც ხართ, არ მაქვს გამოყოფილი. აი ბავშვებთან, მოზარდებთან აქტიურად ვიყენებ არ თერაპიას. ასევე წამოდამოკიდებული, ალკოჰოლზე დამოკიდებული ადამიანების შემთხვევაში ძალიან კარგ შედეგებს დებს არ თერაპიის გამოყენება. გააჩნია კლიენტის პრობლემას და თვითონ კლიენტის ფსიქოტიპს. არ თერაპია არ არის ერთადერთი მიმდინარეობა ფსიქოთერაპიაში, ხო, ძალიან ბევრი სხვა მიმდინარეობები არსებობს. პირადად მე უფრო ეკლექტიკურ მიმდინარეობას ვიყენებ, ანუ სხვადასხვა თერაპიებს ვიყენებ თერაპიის პროცესში და არა მხოლოდ არ თერაპიას, მაგრამ რომელ თერაპიულ პროცესს გამოვიყენებ, ეს დამოკიდებულია პრობლემაზე თვითონ და საჭიროებაზე კლიენტის. და რამდენად წარმატებით სრულდება? სასურველ შედეგს რამდენად იღებ და ზოგადად რამდენად ხანგრძლივია ეს პროცესიც, თუ ესეც ადამიანის ინდივიდუალურობაზე არის დამოკიდებული? დიახ, რა თქმა უნდა, არსებობს თერაპიები, რომლებიც პროტოკოლიზირებულია, ანუ რას ნიშნავს პროტოკოლიზირებული, რომ გაიდლაინი გაქვს მოცემული, რამდენი სესია უნდა ჩატარდეს. მაგრამ არსებობს თერაპიები, რომლებიც უბრალოდ მიყვები პროცესს და იმის მიხედვით გეგმა სიხშირეს, რაოდენობას, რა საჭიროებაც აქვს კლიენტს.
Kalbatoton tena martali arom perta darvam darvam chuen skhaloshi sheizlebam teli rigi gartulebebi gamoitios da rasporismos perebis darvela musazreba psiko somatikashi gansakutrebit gamoiqeneba svada svo perebi mkurnalobis dros da es svoto shoris nakrebebits aris amasan dakavshirebit chatarebuli ai magalitats kontsentrirebis darvoebis dros bavshebshi psikhologebi urcheven rom otakhi sadats bavshi mushaobs qiteli peri ჭარბობდეს იმიტომ რომ ყვითელი ფერი უწყობს ხელს კონცენტრირებას და ჩართულობას პროცესში. სხვადასხვა დაავადებების დროს, მაგათად ანთებითი პროცესების დროს არის ესეთი თეორიაში მოცემული ინფორმაცია, რომ წითელ ფერთა გამას გამოიყენებდნენ. მაგალითად, ბავშვებს, რომელიც ნაკლებად ენერგიულები არიან, წითელი ფერის ტანსაცმელს აცმევენ და ასე შემდეგ. ანუ ეს ხედვა და ეს მოსაზრებები არსებობს და თეორიულადაც ამაზე მოიპოვება ინფორმაციები. მართალია რომ საკუთარ თითოეულ ორგანოს ალბათ ადამიანი მარც კი იციან, ნუ ბევრი მათგანმა შეიძლება იცოდეს ესე. თავისი ფერი აქვს. საკუთარი ფერი და საკუთარი სიხშირე აქვს. რას გულისხმობს ეს ყოველ თითქოს ერთი შეხედვით ღიმილის მომგვრელი რამ, მაგრამ რეალობაში ძალიან მნიშვნელოვანია ცოდნა. ხშირად აი მაგალითად ჯგუფური თერაპიების დროს ვეკითხებით ხოლმე კლიენტს, აი რა ფერია დღეს შენი განწყობა? და ამას სხვადასხვა მაგალითად წითელი და რატო რას ნიშნავს წითელი ფერი? მაგალითად ენერგიულად ვარ და რაღაცა თხალისიანა ვარ, სიყვარულის ხასიათზე ვარ. ხშირად არიან პაციენტები სიყვარულის ხასიათზე კალბატონებია. მეიცი რა არის, ზოგჯერ პაციენტი იმიტომ ხვდება ხოლმე ფსიქოლოგთან, რომ სიყვარულის ხასიათზე არ არის. მაგრამ თქვენ სიყვარულის ხასიათზე დაუბრუნოთ ხო სიყვარულის ხასიათზე? ოხ. სანახო მაგარი ნა თქვა მიიქნებოდა. მაგრამ ალბათ აბისშის ვიშაობ და იქნებ რომ სიცოცხლე. ზოგადად ესეთი მოსაზრება ეს არ არის ჩემი მოსაზრება, ძალიან ჭკვიანი ადამიანი მათ თქვეს რომ ნებისმიერი დაავადება ფიზიკური თუ ფსიქიკური სიყვარულის დეფიციტით არის გამოწვეული. ეშმარიტებას გაღადებს. მინდა აღნიშნო და მაინც რა ფერები აქვს ცხოვრის ორგანოებს და რა სიხშირის მატარებლები არიან ისინი. ეგეთ რა არის? ჩემთვის ეს ცოტა ისეთი თემა, არ ვიცი, ეს ადამიანის ფსიქოტიპზეა დამოკიდებული თვითონ, რა სჭირდება მას. აი წეხან როგორც აღნიშნე, ხო დეპრესიული ადამიანისთვის გამოსაცოცხლებელი ფერები ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? დეპრესია რა არის? არის საკუთარი უხალისობა, ინტერესების დაკარგვა. სურვილის არ ქონა ურთიერთობების, თქვათ, სიყვარულის თუნდაც და ასე შემდეგ. ანუ ასეთი ადამიანის და ასეთი პრობლემის შემთხვევაში სასიცოცხლო ფერებს, აი მაგალითად ყვითელი ფერი, წითელი ფერი თუნდაც შეიძლება იყოს ენერგიის მიმცემი. აჰა. ხო? და სხვათაშორის აი ცისფერი ფერიც. ანუ ყველა ფერს თავისი გავლენა აქვს, მაგრამ მე მაინც იმ ხას მივყვები თვითონ ადამიანისთვის რა მნიშვნელობა აქვს ამა თუ იმ ფერს, რა გამოცდილება აკავშირებს მას ამა თუ იმ ფერთან. და შესაბამისად პაციენტზე გადაეწყობით და იმ ფერებზე აკეთებთ აქცენტს, რომელი ფერიც მათ სიმშვიდეს და ბედნიერებას. და მაინც ვიდრე დაგემშვიდობებით და შევაჯამებთ დღევანდე ეთერს, თითოეულ ადამიანმა საკუთარი ფერი როგორ უნდა გამოიყენოს საკუთარი სიმშვიდისთვის, ბედნიერებისთვის და ჯანმრთელობისთვის, ხათაშორის ყოლებებს გადავხედე და ძალიან შთამბეჭდავი იყო ის ფაქტი, რომ ის რაც შეიძლება მთელმა მედიკამენტებმა ვერ მოახერხონ, შეიძლება ფერების ფსიქოლოგიამ კურნალობამ შედეგი გამოიღოს და უფრო მოკლე დროში და უფრო სასარგებლო, ვიდრე ეს მთელი გამოკვლევების შემდგომ გადახდეს და გაბედნიერდეს პაციენტი. როგორ გამოვიყენოთ ფერები ჩვენ და სასარგებლო და რაზე უნდა გააკეთოს ახლა ადამიანმა აქცენტი ფერის შერჩევის დროს? და მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა იპოვოს თავისი ფერი, თავისი საყვარელი ფერი. ანუ ფერი, რომელიც მასზე აღწევს დადებით ენერგიას და დადებით ვიბრაციებს იწვევს მასში და ეს თვით დაკვირვების შედეგად ხდება, ხო? თუ მწვანე ფერი მაბედნიერებს, ესე იგი მნიშვნელოვანია, რომ ჩემი ყოველდღიურ ცხოვრებაში, ჩემი ცხოვრების რეპერტუარში ეს ფერი დომინირებდეს, ხო? თუ ყვითელი ფერია ჩემთვის ენერგიის მომცემი, სიხარულის, სიყვარულის, მაშინ ყვითელი უნდა გამიყვითლო ცხოვრება. ყვითელი ძალიან ლამაზი ფერი. აი, მნიშვნელოვანია შენ თვითონ რა ფერთან აკეთებ პოზიტიურ კავშირს, რომელ ფერთან შეგიძლია იყოს ასე ვთქვათ, კარგ ჰარმონიულ ურთიერთობაში და რომელი ფერი აკეთებს ამას შენში და შემდეგ ამის მიხედვით გადაწყვიტო დღეს მწვანე კაბეჩა იცვა თუ ყვითელი. ალბათ მნიშვნელოვანია თითოეულ ადამიანმა წუხებს თუ რა რაიმე პრობლემა, პატივისცას ფერების ფსიქოლოგიას, უბრალოდ დააფასოთ ფერები.
Kann ich Perebi kurnas? Perebi kurnas, dann upro kargische Dinge bitte. Was hat er immer oder blabam? Wieder ist er dabei sehr tisch. Hat wie Chande, sasaram taut auch hat er mir nebst moi pikran turum liematis auch getes. Agmochino. Peri agmochino ni paunda. Schämt kong awel triur. Es hat auch gerade zack und hat anis samoshi Akzent ist heute in Perebi sehr gag. Etwas romerit man so braucht bedniere bei seinen Chaps. Alle mal doch gari moschitz. Gari moschitz. Sein ja toll, ja, was man gemacht schon trotzdem samoshi ist dabei upro ioli agmochino ni kos. Da, Salian Beuri შეიძლება ფერების თერაპიაზე ვისაუბროთ პრაქტიკაში. Რომელი ასაკის ადამიანებში იყენებს და დაგემშვიდობთ? ასაკსფერი არა აქვს. ასაკსფერი არა აქვს შესაბამისად წარმატებების და რეზულტატის მომტანი ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ სქესის ადამიანში იყოს. მოკლედ, არ ვიცი რამდენად უნდა გისურვოთ ფერების თერაპიით სარგებლობა, მაგრამ ფერებით გაბედნიერებას ნამდვილად გისურვოთ. ძალიან საზიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. გალბატონო თია. Titi მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. Საინტერესო დღეს და წარმატებულ ზაფხულს და ახალ სეზონს გისურვებთ მოკლედ. Ძურფას ჰოტელი მაყურებლობა მე კი ზემოთად პუნქტუალურად ზუსტად 14 საათზე უნდა დაგემშვიდობოთ. Კითხათ რომ მე ნანა გახდეთ, მუშაობდით თქვენთვის, პატივი ეცით მოკლედ ფერებს, ისინი ზემოთად ადაბითად მოქმედებენ ჩვენსა და არ გავაბრაზოთ. ისინი მოკლედ გადაცემის სპონსორი Skytelia, მე ნანა გახდეთ ტრადიციულად მუშაობდით თქვენთვის, თქვენ ზემოთად პოზიტიურ, სასიამოვნო, იღბლიან, ღიმილიან დღეს გისურვებთ და ხვალკი უკვე მიმდინარე სეზონის ბოლო გადაცემით გიბრუნდებით, ასე რომ შეგიძლიათ მოემზადოთ და გაატაროთ ეს უკანასკნელი დღეა ამ სეზონზე. Ჩემთან ერთად და საინტერესო სტუმრებთან, რომლებიც უკვე ხვალ შემოგვიწრებიან, გახდით ნანა მუშაობდით თქვენთვის, ნახვამდის.